ცუდად ვარ. ნიკა, რა გაწუხებს? თავი მტკივა. რატო? იმიტომ რომ პაატამ წავამარტყა. ე. როდის წამოგ მატყუა. ნახე საძურებაში. კახა. მოკლედ შენ ძალიან დაბალი ხარ. რა პაატა? ძალიან დაბალი ხარ მეთქი. ხომ მოგიგე კალათბურთში და ხო შევთანხმდით, რომ ჩემ სიდაბლეზე აღარ იხუმრებდი? ხო და მე არ ხუმრობ, სერიოზულად გეუბნები, ძალიან დაბალი ხარ, არ გეხუმრობ. ახ არა და რა მაგარი ხუმრობა მაქვს მოფიქრებული და როგორ აუხ. ცოტა ერთი წუთი. ზურ, ხო, პაატა ვარ, მობისმინე ზურ, შენ რამდენი ხარ სიმაღლეში? 1.65 მ, ხო, ეგ არის. ხო, მობისმინე ეხლა. შენ მომისმინე, ეს ისეთი დაბალი ხარ, რომ რა ქვია იმაში, მეტროში. ეგრევე გადიხარ, ხო, ძვრები, ბარათის დადების გარეშე, ძვრები, ხო? რა? ესე, კახა, რა, შენ რა? რამხელა წამწამები გაქვს რა? ეხლა დავაკვირდი, რამხელა წამწამები გაქვს? თვალებს რო ახამხამებ, ტაშის დაკვლის ხმა ისმის რა, რამხელა წამწამები გაქვს? შეხედე, რამსე თითებივით გაქვს, თითებივით უნდა კი რა? პაატა. ნუ უკრავ, ნუ ახამხამებ, ნუ უკრავ ტაშ მიიხედე. დიდი ხუმრობის ხასიათზე ხარ, ხო? მე კიდე თათბირზე მისაყვედურეს, უკმაყოფილოები არიან ჩვენი დეპარტამენტით და კერძოდ შენით. თვალს ავახელზე წამწამზე.